Машасе, вы собрать схеулис энезе, то миньон залез цора кагнишна, схеулис энеши. Залез дидроз тамашов схеулис. Да, схеулис нацилеби. Ромлебит схеулисем тхоши, ан шасамшневат патара, ан шасамшневат дидия. Да, могет рагаться сачироэпс, ан газда санда патара, ан суатца сачироэпс, маграм, чуем гуинда хомеро, эс асе мог. Схеулис нацилеби, газда санда патара, эго сачироэпс. Хорош на телевизоре, ход, калпатоны бьют, мы их сняли, мама катится в садах, схеулис на телевизоре, он любит асфальт, газда сада патара, его сачироэпс. Маграм, дрэс конкретно, ты саубрэп, цим кэрдис пластика, да, пластикам холод газр, да, срогурц, если ты популяр улад, холод газ, да, канихилове холме, ар моицас, схода схуа, схода схуа типис операции бьярсэлстух, а титул мадганзэ, как бы саубрэба, пластиковый хирург Александр Калантарови. Патно Александр. Мортандит. Хеулисени Тавдеким, Арат Тавдеки. Хеби Чарму Гарчвит. Я обезмешнат. Тавдандит. Рамденат популярулия, чуйни, эсэти, ара, квалифицию ритуалит, да, гада хедвит, мэм говорит, залиян популярулия, гахта, полуц лепши, сакартвелуши, кердис пластика, да, ам кердис пластика шикидев, гади деба. Стори, стори, гадам хедет. Абсолютно рад Мартали Брзандебит, эс Марто Сакартулоши Киархтеба, эс Дидихнистин Мохта Амис Ажиотажианум, кердис гади дебис операция. Да, вот садгагат, эс хвалицит. Аруици зустат, а мы там мемгони Бразилия, мемгони Бразилия, и мы там ром Джерджеробит, Бразилия, рис пируел адгилас, браудино бриват, да процентулат. Пусть я бы хвалат, я говорю, как мы могу объяр месяц. Ты, Америки с континенты, пируел адгилзе, мере моди с Европ, из кухнеби, да, ну мере опили сапчата кавшири, из кухнеби, мы там, акац. Ძალიან პოპулярული გახთამ კერდის გადიდება. Თვითონ კერდის გადიდება თქვენ აბსოლუტურად სწორედ ბრძანეთ, რომ საზოგადოებაში კერდის პლასტიკას აღიქვამენ როგორც მარტო კერდის გადიდებას. Კი, იმიტომ ზუსტად იმიტომ რომ რაოდენობრივად ეს ოპერაცია არის პირველ ადგილზე. Თუმცა ამბობენ იმასაც, რომ კერდის დილეტანტურობის დაპატარავების процессы, а бывает ртули, рам, хирургиуладат, реабилитация искутхитаться сайртодат, СА. Ну, не без мере хирургиули операция, рагат сиртуле бистан арис дакавширебули, магис гареши арапери арсебовс. Маграм шедаребит, радкма ундаки, мкердис дапатаравеба, ан ацева, ეს სხვადასხვა ტიპის ოპერაციები, მაგრამ კი, მაგრამ სირთულით ის უფრო რთულია, ვიდრე მკერდის გადიდება. თვითონ მკერდის გადიდებაც არსებობს მარტივი და გართულებული, მაგრამ რა თქმა უნდა აწევა და დაპატარავება მკერდის უფრო რთულია ტექნიკურად. გართულებულში რას გვისმოთ, არ ვიცი, მაგრამ აი ეს რეკონსტრუქცია ხო, განსაკუთრებით ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, როგორ მომრავდა რაღაცა სენები და ავადებები და შესაბამისად მიმული ამაზე ის, რომ ვთქვათ მოკვეთილი მკერდის რეკონსტრუქცია. ხო, რეკონსტრუქცია თუ რეკონსტრუქცია საერთოდ რა თქმა უნდა სხვა კატეგორია ში გადის, ეს ისედაც პლასტიკურ ქირურგიაში ყველაზე რთული თემა არის ნებისმიერი ორგანოს აღდგენა. მით უმეტეს სარძევე ჯირკვლის ან მკერდის აღდგენა იმ შემთხვევაში, როცა ის საერთოდ არ არსებობს, ანუ მოკვეთილია ონკოლოგიური ოპერაციის შემდეგ. მე მეცეც გეკითხეთ, თქვენთვის რთულია და ჩემთვის რაღაცა წლების წინ საერთოდ ფანტაზიის სფეროდან იყო, ხო, წარმოუდგენელი იყო და ისეთი ეს იყო. Წარმოუდგენელი არაფერი არ არის დღეს, იმით რომ ტექნოლოგიები ვითარდება. დღეს უკვე პრაქტიკულად ნებისმიერ ქვეყანაში არსებობს ეგეთი ტიპის ოქროს სტანდარტი მკერდის აღდგენისთვის. იმიტომ რომ პირველი სურვილი მკერდის აღდგენისას იყო მაშინ, როცა მოიკვეთა პირველი მკერდი. ბუნებრივია. ვითარდებოდა ეს ყველაფერი და დღეს ტექნოლოგიად ტექნოლოგიურად კი რთულია ეს ოპერაცია, მაგრამ პაციენტისთვის ეს უკვე ჩვეულებრივი რუტინული, ვთქვათ, მკურნალობა არის. არსებობს დღეს
ანუ ეგრეთ წოდებული ერთმომენტიანი აღდგენა, როცა ეს ოპერაცია კეთდება პარალელურად, ანუ ერთდროულად, კი, ერთდროულად იმ ონკოლოგიურ ოპერაციასთან ერთად, ეს იქნება დიდი მასშტაბის აღდგენა თუ პატარა, მაგრამ პირველი ეტაპი აღდგენის მაინც სრულდება იგივე მომენტში. ეს ყველაზე მსოფლიოს სამწუხაროდ საქართველოსთვის არ არის ეს ჯერ პირველ ადგილას. ხო, რატომ არ არის? რატომ არ არის? რასთან არის დაკავშირებული? მეთთან, ხარჯებთან, ხო ალბათ, იმიტომ რომ უკვე ორი ქირურგი ერთად. ეს უფრო მენტალური პრობლემაა საზოგადოების, ვიდრე სამედიცინო პრობლემა. ინფორმაციის ნაკლებობა, იმიტომ რომ ქალებმა ალბათ არ იციან, ვინც მიკერდს. კი. ეს ოპერაციას იკეთებს, რომ იქვე შეიძლება არ ქონდეს ამის სურვილი. აი, სამწუხაროდ დღეს ჩვენ ხვდებით აი ამ სიტუაციებს, ამიტომ მე უფლება მაქვს რომ გითხრათ, ანუ გავიზიაროთ თქვენთან ეს აზრი. აი მოდის ქალბატონი, თქვათ დაუდგინეს რაღაცა დიაგნოზი, რომ აქვს რაღაცა დაავადება ძუძუში, რომელიც თხოულობს რაღაც ნაწილობრივ ამ მთლიანად ძუძუს ამოკვეთას. Ну სამწუხაროდ გასაგები ერთი ექიმი ეუბნება პაციენტს მეორე, მესამე, აქედანაც უნდა რაღაც აზრი გამოიტანოს პაციენტმა, მაგრამ ეს პაციენტი ბრუნდება სახლში მერე და უზიარებს ამ აზრს, მეზობელს, ნათესავს და ასე შემდეგ და ისინი ხშირად ეუბნებიან: უიმე, რას ლაპარაკობ, შენ მოიშორე ეს პრობლემა და მერე ვნახოთ. და აი რატო ართულებო შენ ახლა ოპერაციას? მიხვდით, იმიტომ რომ რა თქმა უნდა მატერიალურად რთულდება ოპერაცია, ტექნოლოგიურად რთულდება და დრო ოპერაცია. აი რატომ რთულდება, რომ ამბობთ? მეორე ოპერაციის გაკეთება, ხო ის კიდევ უფრო მეტ ხარჯთან არის დაკავშირებული მეორე ოპერაციის გაკეთება. რა თქმა უნდა, მაგრამ არიციან. მიხვდით, გონიათ რომ უიმე მეორე კარგად ვიყო, გამოვიდე ამ მდგომარეობიდან და მეორე გავიკეთე. ეს უფრო რთულია. ეს მარტო საქართველოში კი არ ხდება. სტატისტიკურად, მაგალითად, რომ ავიღოთ 100 რეკონსტრუქცია, რომელიც კეთდება, ამ 100-დან 80 კეთდება პირველადად. ან 4-ჯერ მეტი, მაგრამ მეორე ზოგი, ვთქვათ, ეჩვევა ამ მდგომარეობას, ეგუება, ზოგს რაღაცა მეორე კიდე სხვა პრობლემები ეწყება. აი, როგორც არ უნდა მოხდეს რეკონსტრუქცია, რა სახით ხდება? ანუ კერდის აღდგენა ხდება პირვანდელი სახით? იმპლანტი დგება თუ რა ხდება? როდესაც თუ საკუთარ პირვანდელ სახეს თქვენ იძახით ალბათ ფორმას და მოცულობას. კი, არსებობს ძირითადი სამი მეთოდი მკერდის რეკონსტრუქციის, როცა მაგალითად საერთოდ არ არის მკერდი. პირველი ვარიანტი, ეს მარტო სილიკონის ექსპანდერის და მეორე სილიკონის იმპლანტის გამოყენება. მეორე მეთოდი, ეს არის თავისი ქსოვილის გამოყენება და მესამე მეთოდი არის ამათი კომბინაცია. ისიც და ისიც. კი, ისიც და ისიც. სხვა მეთოდი აქ არ არსებობს. სამივე საქედან აქვს თავისი ჩვენებები და უკუჩვენებები. იდეალური, რა თქმა უნდა, არ არსებობს, თუმცა არსებობს ოქროს სტანდარტი ამ სამში. მაგრამ სამივე შემთხვევაში თუ გაკეთდა ნორმალურ პირობებში და ნორმალურ სპეციალისტთან, პრაქტიკულად იდენტიური მკერდი იქნება ორივე. ბატონ ალექსანდრე, და არსებობს ისეთი, ვთქვათ, ქირურგიული ჩარევა, ისეთი ტიპის რეზექცია ონკოლოგიაში, რომელიც მერე არ უტოვებს შანს ქალს, რომ პლასტიკა გამოიღოს? არ არსებობს. არ არსებობს. იყო ამაზე საუბარიც, რომ ვთქვათ, ისეთი ჩვენება, რომ ისეთი რაოდენობის, ვთქვათ, მასალა უნდა მოიკვეთეს, რომ ის აღარ უტოვებს პლასტიკურ ქირურგს? არ არსებობს. აქ მხოლოდ ამხოლოდ. კი, არ არსებობს. აქ მხოლოდ ამხოლოდ არის ონკოლოგიიდან გამომდინარე უკუჩვენება ერთმომენტალურ ოპერაციასთან. მიხვდით? იმავე დროულად. მაგრამ ისე რომ ისეთი მასშტაბის გაკეთდეს რეზექცია, ანუ ამოკვეთა რომ მე ვერ გაკეთდეს აღდგენა, ეს არ არსებობს დღეს. კერდის დაპატარებასთან დაკავშირებით მე უნდა მეკითხებ, რომ მახსოვს რატომღაც ერთ-ერთი ქალბატონისგან, რომლისთვისაც ეს იყო, აი არ ვიცი, ძალიან ძიმა დაავადებასთან გატოლებული პრობლემა, რომელთან გამკლავებას ძალიან უჭირდა. რა შემთხვევაში არის აუცილებელი თქვა ეს დაპატარებას? დღეს მიუხედავად იმისა, რომ ვითარდება სადაზღვევო მედიცინა, ახლა რეაგირსნით რატო დაიწყე ახლა. ეგრე საზღვარგარეთ გადიდებული მკერდი ითვლება დაავადებად და ექვემდებარება დაზღვევას. აჰა. საქართველოს ვერ გავიგე.
ანუ დიდი ზომის მკერდი საზღვარგარეთ გადიდებული საზღვარგარეთ ითვლება რომ ეს არის დაავადება და ექვემდებარება დაზღვევას სამედიცინო დაზღვევას ჩვენთან საქართველოს დიდი ზომაა იმიტომ რომ ეს პირველ რიგში არის დისკომფორტი ქალისთვის და მეორე დამტკიცებულია რომ იწვევს სხვადასხვა დაავადებებს მათ შორის სკოლიოზ და ხერხემლის ქრონიკულ ტკივილს და იფარება დაზღვევით რა თქმა უნდა იფარება დაზღვევით მკერდის გადიდებით დაპატარა ჩვენთან რა თქმა უნდა არ იფარება ჩვენთან არა არა ჩვენთან საერთოდ პლასტიკური ქირურგია მე მგონი საერთოდ არ იფარება ჩვენ მარტო ეს კი არა ბევრი რაღაცა არ იფარება რომელიც უნდა იყოს დაფარული აი ამ რა ტიპით ხდება მოკვეთა ხდება უბრალოდ ამ კერძს რა თქმა უნდა რაღაცა რომ დაპატარავდეს ის ნაწილი რაღაც ნაწილი უნდა იყოს მოკვეთილი მაგრამ მოკვეთა ხდება ისეთი რომ კერძს ეძლევა ესთეტიური ფორმა და ზომა რა თქმა უნდა და იგივე რეაბილიტაციის დრო არის საჭირო რაც ვთქვათ გადიდების შემდეგ არა მეტი მეტი აი ეს მინდოდა რომ ახლა ნახე რეკონსტრუქციას შევეხეთ გადიდებულს და ახლა ყველაზე მწვავე პრობლემა ეს გადიდებას მე ჩემო მეგობრებმა მითხრეს რომ საზღვარგარეთ ყველა ვიცით იმპლანტები ხო და იცვლის ეს იმპლანტები რაღაცა თავის სტრუქტურას, ბუნებას, იყო რაღაცა ძველი დროინდელი, რომლებიც შეიცვალა და რაღაც ახალი ტიპის სილიკონი და ახლა თურმე გოგო არსებობს ახალი ტიპის იმპლანტი. მარილ წყლით სავსე თუ რაღაცა ესეთი სილიკონივით გამოიყურება, ოღონდ შიგნით არის რაღაცა ეს ფიზიოლოგიური ხსნარი და უპირატესობა ვთქვათ ესეთ სტანდარტულ იმპლანტთან ისაა, რომ მისი ასე ვთქვათ დაზიანების შემთხვევაში ორგანიზმის ასისტენტი არ გჭირდება. ორგანიზმიდან ბუნებრივი გზით გამოდის მოკლედ და ჭირდება მას. ეს იყო ეგეთი იმპლანტები, მაგრამ დღეს ეს იმპლანტი უკვე ითვლება რომ დაძველებულია. ჩამორჩი შენ, ხე და ჩამორჩი. და მაინც ყველაზე პოპულარული იმპლანტი დღეს გადიდების შემთხვევაში. მოგიყვებით ისტორიას ამ იმპლანტების. ეს იმპლანტები იყო პოპულარული ამერიკაში. ხო? რაღაც ვთქვათ 25 წლის წინ 15-მდე ესე იყო პოპულარული იმიტომ რომ იქ აგრძალული იყო სილიკონით შევსებული იმპლანტი. ანუ იმპლანტი არის კაფსულა იმპლანტის და შიგნით შიქთავსი. აი ეს თავისუფალი შიქთავსი ამერიკაში იყო მხოლოდ ამ მხოლოდ აი წოდებული მარილიანი ხსნარი. იმიტომ რომ იქ იყო აგრძალული სილიკონი. ევროპაში ეს აგრძალვა არ ყოფილა არასოდეს და ევროპისთვის ერთი და იგივე ფირმა თქვათ უშვებდა ცალკე ამერიკისთვის სხვა იმპლანტებს, ევროპისთვის სხვა იმპლანტებს. გაზია. შედეგისთვის და ყველანაირად აი სილიკონით შევსებული იმპლანტი გაცილებით უკეთესია ვიდრე აი ეს მარილიანი წყლით შევსებული. რითია უკეთესი? ელემენტარულად. ელემენტარულად. რო გასკდა. გასკდა. იმპლანტი. ის ფიზიოლოგიური ხსნარი გავიდა და ჩაიჩუთა. ხო? დაკარგა მკერდმა ზომა და ფორმაც. ანუ ხელახლა არის გასაკეთებელი ოპერაცია. გასკდა სილიკონით გავსებული იმპლანტი. თუ გასკდა, ეს სილიკონი არ გამოდის გარეთ. და მკერდი ინარჩუნებს იგივე ფორმას და ზომას. ერთი წუთით რა პროცენტულობით შეიძლება რომ გასკდეს საერთოდ? და რა დროს სკდება? ხანდახან სკდება, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი ფიზიკური სხეული, რომელიც ელემენტარულად ეხახუნება რაღაცას. ამ შემთხვევაში ეხახუნება შიგნიდან, არა, კანს არა, შიგნიდან ეხახუნება ქსოვილს. ქსოვილს, დიახ. ხო, იმ შემთხვევაში თუ იმპლანტი არის ძალიან მოძრავი, ან რაღაც ძალიან აქტიურად ცხოვრობს პაციენტი, აქ მე არ ვლაპარაკობ ფიზიკურად. ან ზეწოლას, რომელიც მაგალითად არის ერთი და იგივე ადგილას მიხვდი. დიახ. ის როგორც ჯინსის ქსოვილი იხახუნება და მე გაიკეთება ჭირდება როგორც ფრთხილება ჭირდება რა თქმა უნდა ბუნებრივსაც და ხელობა ეხლა მე მაგას არ ამაში არ ვიგულისხმე ვთქვათ ავტოტრავმები ან კატასტროფები ან რაღაცა სხვა მაგრამ ეს ფიზიკური სხეული რომელიც
Арсебос то ара имплантебис фиксиребис სხვადასხვა მეთოდები, აი მე ვიცი რა არსებობს. Фиксиრება მაგას არ ქვია, ამას ქვია თქვათ ლოკალიზაცია, ანუ ჩაყენება მარტივად თქვათ. კი, არსებობს სამი დღეს სამი ვარიანტი. Ან ლაგდება იმპლანტი ძუძუს ქსოვილის ქვემოთ, ან ფასციის ქვემოთ, ან უფრო ღრმად კუნთის ქვემოთ. Ხო და ამბობენ რომ ახლა თუ მითია მითხარით, უბრალოდ მე გოგოურ საუბრებს შევსწრები ვარ რომ აი ეს მესამე კუნძზე რომ აკრდება ყველაზე კარგია. Აბსოლუტურად მართალი ხარ ამ შემთხვევაში. Შედეგისთვის და პაციენტისთვის ყველაზე კარგია. Ერთადერთი მინუსი არის ამ მეთოდი იმაში რომ პოსტოპერაციული რეაბილიტაცია უფრო გრძელია, ოდნავ მეტი მტკივნეულია ვიდრე მაგალითად ზედაპირული, მაგრამ ღირს, აი ცოტა მოლოდინი რომ ყველაფერი იყოს მტკივნეული დასით მეორე ოპერაციის მეორე პერიოდი. ოპერაციის მეორე მტკივნეული რა? კი, მტკივნეულია. Კი, მე ვიცი რა, რაღაცა კონსერტი. Არა, ძალიან არ არის, კი, რა თქმა უნდა, სპეციალური პაციენტი ერთვემდე? ერთვემდე საშუალოდ, კი, თუ რამე განსაკუთრებული ქარაფერი არ ხდება. Რამე ხდება, აი თქვენ ისეთი პროფესიონალი ხართ ამ საქმის, რამეს ველოდებით კიდე ტექნოლოგიურ სიახლეებს ამ სფეროში? Იმიტომ რომ საერთოდ გასხივებით რომ ხაზი პლასტიკური ქირურგია საოცარი ტემპით ვითარდება, მხოლოდ და მხოლოდ კაფსულის სტრუქტურა. აჰა. Ანუ რომ ეს კაფსულა იყოს მაქსიმალურად გამძლე. Да, вот მიახლებული მაქსიმალურად ადამიანის ფიზიოლოგიურ ეს უკვე მიღწეულია. ეხლა მიდის მუშაობა მხოლოდ ამხოლოდ აი ამ კაფსულის სტრუქტურაზე, კი, რომ თავიდან იყოს საერთოდ ზედაპირი ისეთი როგორც თქვა ცელოფანი. დიახ. მერე გაუკეთეს აი ბუსუსები, მერე იცვლება. Мере, ай, სხვა ტექსტურა გაუკეთეს აი ამ ბუსუსებს, მერე არის ახლა მრავალშრიანი კაფსულები. Ანუ ძირითადად ტექნოლოგიური ვითარებაზე და არა ტექნო იმაზე, ოპერაციის თვითონ მეთოდზე, ხო? Არა, მეთოდი ციკ უკვე ყველაფერი, თქვა, დამტკიცებული, იმიტომ რომ მიმხელა რაოდენობით კეთდება ეს ოპერაცია, რომ პრაქტიკულად ეს უკვე არის ყველაფერი გარკვეული. ვინაიდან ესეთი პოპულარულია და უკვე ძალიან გავრცელებული არაერთი მეთოდი არსებობს. ფასები რეგულირდება, თქვა, უფრო ლოიალური ხდება თუ იგივე რჩება, თქვა, რაც ჯერჯერობით არსებობს. Я говорю, что ექიმის ანაზღაურებას, რა თქმა უნდა. კი, ჯერჯერობით არსებობს ფიქსირებული ფასი, ანუ საშუალო ფასი იმპლანტებზე. Арсебобс ძირითადად ვთქვათ 5-6 კომპანია, რომელიც არის წარმოებელი, ვისაც აქვს ვთქვათ ევროპის ხარისხის სერტიფიკატი და თვითონ არეგულირებენ ერთმანეთში აი ამ ღირებულებას. აქ რა თქმა უნდა ემატება დღევანდელი ვთქვათ ბიზნესისდან გამომდინარე დილერები, დისტრიბუტორები, ვისაც აქვს თავისი წილი ამაში და სანამ მივა ეს საავადმყოფოში ეს იმპლანტი, იმას აქვს უკვე ფიქსირებული ფასი. ამას ემატება კონკრეტულად კლინიკის რაღაცა ნაწილი და ამიტომ კმაყოფილი ხართ იმ იმპლანტების ხარისხით, რაც საქართველოში დღეს შემოდის. საქართველოში ყოველთვის შემოდის ყველაზე ანუ კარგი ხარისხის, ანუ იმ ბრენდების პროდუქცია, რაც არსებობს დღეს მსოფლიო ბაზარზე. Иго რაღაცა შემთხვევები, თქვათ, ეს საქართველოში არ ყოფილა, მსოფლიოში გამოაცხადეს, ეს მე მგონი 2-3 წლის წინ იყო. რაღაცა საფრანგეთში იყო, მე მგონი ის დღეს აღარ არსებობს საერთოდ ეს კომპანია, იმათ ჰქონდათ პრობლემები რაღაც სილიკონთან დაკავშირებით, მაგრამ ეს იმპლანტები საქართველოში არასოდეს არ იყო გამოყენებული. აჰა. ყოფილი ხართ ესე იგი. კი. მე მინდა ყველა პაციენტს პირველ რიგში უსურო წარმატებით თავის კვებაში, რას პლასტიკას კავშირები და თქვენც ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით. კარგი არა, არსებობთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს თქვენ მართლა როგორც განსაყვებოდა იმ ერთი ქალის მაგალითზე, ცხოვრებისეულ პრობლემას უწყვეტავთ. იქნება ეს გადიდება, დაპატარება თუ რეკონსტრუქცია და ზოგჯერ როდესმე თუ დადგება ის დრო რაღაცა ტიპის ასეთ ოპერაციას დაზღვევაც ფარავდეს, სხვა გადასარევი იქნებოდა. მადლობთ კიდევ ერთხელ, გელოდებით სხვა დროსაც. Спасибо. Сиахлиебит ра ари. Сиахлиебит. Рекламу შემდეგ დავუნდა.